ძალიან მაგარი იყო ეს ყველაფერი. ვიცით რომ ნებისმიერ ლაშქრობას წინ უძღვის გარკვეული სამზადისი. აუცილებლად უნდა მოამზადოთ ზურგჩანთა, რომელშიც მოათავსებთ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ტანისამოს საკვებს, აუცილებლად უნდა ჩაუდოთ წყალი, კიდევ ერთხელ სხვადასხვა რესურსებზე გადავამოწმოთ ამინდის პროგნოზი, თუ აპირებთ ეს ყველაფერი გადავიღოთ ვრცელი ფილმის სახით, უნდა გავიაროთ დეტალურად გადასაღები ტექნიკის მდგომარეობა. გარდა ამისა არსებობს კიდევ მრავალი წვრილმანი და მნიშვნელოვანი სხვა ფაქტორი, რომელიც უნდა მივიღოთ ხედველობაში. ეხლა ვნახოთ, როგორ მიდის ჩვენი პირადი სამზადისი ამ ხვალინტერი დაუწყარი ლაშქრობისთვის. წავედით. ეს არის ჩემი სამუშაო ოთახი, ასე ვთქვათ, ჩემი ბუნაგი და სამზარეულო. ეხლა დავიწყოთ გადავხედოთ რა წავიღოთ და რა წავიღოთ. ფანდულს, გიტარას, ან მით უმეტეს საქსოფონს ვერ წავიღებთ. ეს შტატივი აუცილებლად გამოყვება. ეს შედარებით პატარა შტატივია, მაგრამ უნდა წამოვიდეს. ნუ პირველი რაც მოდის, ეს არის GoPro. თავისი მეხსიერების ბარათებით, ბატონო. ელემენტი 5 ელემენტია. ორი ორიგინალური. ეს ხელის დამჭერი აუცილებლად გჭირდება. powerbank-ი უნდა დავტვირთოთ ეხლავე. ეს სატვირთი. ეს მეორე უკვე პროფესიონალური შტატივი. გაუშვებს დატვირთვაზე ელემენტებს. გადასაღები ტექნიკის მომზადების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეტაპია მეხსიერების ბარათების შემოწმება. გავათავისუფლოთ ჩვენი მეხსიერების ბარათები. ეს გადასაღები მოწყობილობები და ნადურბინდი, ეს პროდუქტი, ეს პატარა ზურგჩანთა აშკარად პატარა, ეს ტანისამოსი, ფეხსაცმელი.
სანამ ბოლომდე გავუყვებით გზას და შეუყვებით იმ დიდ აღმართებს ერთი ჩაი დავლიოთ. თვითონ ეს ადგილი სადაც ვარ ახლა მე თავიდან ბოლომდე ისტორიაა. და მრავალი აი ეკონომიკურ და იდეოლოგიურ განვითარებასთან დაკავშირებული პრობლემების გამო, ну პირველ რიგში ის გამო რომ ქვეყანა ფაქტიურად თავისუფალი არასოდეს არ ყოფილა. ეს ადგილების შესწავლილი არ არის დეტალურად, ну რა დონეზეც კომუნისტების პერიოდში შეძლეს ხო შეისწავლეს, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ შთამომავლებს ელოდებათ სასწაული აღმოჩენები აქ, იქ და საერთოდ მთელ საქართველოში. წავედით. დილამშვიდობისა მეგობრებო, სიკეთე თქვენ და ჩვენი ლაშქრობა მოკლედ დაიწყო. ეხა 7 საათი და 40 წუთია. დილაა. კარგი სუსხია. დაახლოებით 6 გრადუსი იქნება. მაგრამ ის ვიცით რომ აუცილებლად გამოვა მზე და ფერები იქნება მშვენიერი. ზურგჩანთა უკვე გაჩვენეთ. კაი დამძიმებული ზურგჩანთა 8 კილო მაინც იქნება. სიმაღლე რომელზეც ახლა ვიმყოფები სადღაც 850 მეტრია. ანუ რა გამოდის? უნდა ავიდეთ 1991 მეტრზე. სიმაღლეში უნდა გადავლახოთ, დავალაშქროთ დაახლოებით 1000 მეტრზე მეტი. ეს ლაშქრობა არ არის ისეთი გამოწვევებით სავსე, როგორც ჩემი წინა ლაშქრობა ზემო ხოდაშნის დედათა მონასტერში, როდესაც გომბორიდან ჩავედით უღელტეხილით ესე გადავედით ამიდასტურის ეკლესია, მე მაღლამთა და დავლა ზემო ხოდაშენი ბადაგონი. რაც საორია იმ ლაშქრობისგან განსხვავებით ეხლა გვიწევს აღმართზე ასვლა, თუმცა უმთავრესი მიზეზი რატომაც წამოვედი არის სწორედ ეს საოცარი პეიზაჟები უნდა გადავეხოთ. პირველი პუნქტი, სადაც ვაპირებთ მისვლას და გადაღებას, ეს არის მამიას სახლი. როცა მოვდიოდი ვემზადებოდი, ბევრი გაფრთხილება იყო, რომ არ გეშინია და რაღაც. ანუ იმას გულისხმობ, რომ აქ იმდენი რაღაც საინტერესო არტეფაქტი და ასე შემდეგ შეიძლება ვერ შეხვდეს, როგორც იქ რაღაც ძეგლები. ქვები, წარწერები, ქვევრები. მაგრამ სავსებით შესაძლებელია აწუცნაური ფრინველები ვნახოთ საქონელი სახლები და ღმერთმა დაგვიფაროს კიდე გლების ხროვარითაც გვაშინებდა. ამ დღეებში ქარი იყო და ნახეთ პრაქტიკულად როგორ მიხვეწა ტყისკენ მთელი ფოთოლი.
შევდივართ ამ ახალგაზრდა წესში, სულ ალბათ რაღაც 20 წლის, რომელიც გაჩეხილი იყო როგორც ჩანს და ვიღებთ სიამოვნებას აი ამ ხეტიალით. ცივის მთა თითქმის არ ჩანს, ეს ხეები სხვადასხვა უცნაური კონფიგურაციისთვის, თუმცა რასაც ჩვენ უცნაურობას ვეძახით, სწორედ ის არის ბუნებისთვის ყველაზე უფრო გასაგები ენა. ვიდივართ ასე ზევით და სიამოვნებას ვიღებთ ამ ასულით. სადღაც 10 საათზე 11-ზე უნდა იყოს სრული ხილვადობა და ზუსტად ამ გათვლითაც წამოვედი და მაგ დროს წესით უნდა ვიყოთ უკვე ცივის მწვერვალზე და იქიდან გადავიხოთ. ვიარეთ თუ ცოტა ვიარეთ, ჯერ მამიას სახლამდე არ მოსულვართ, მაგრამ ცივის მწვერვალები ჩანს და თითქოს არც შორს არის. იქით მოშორებით ხედავთ, შედარებით გამოჩნდება ანტენები. აი აქ.